რა არის თქვენთვის ლიბერალიზმი? ჩემთვის ლიბერალიზმი არის კანონის უზენაესობა და თავისუფალი ურთიერთობა, როდესაც სახელმწიფოსა და მოქალაქეებს შორის ზედმეტი გართულებების და აკრძალვების გარეშე. ჩემთვის ლიბერალიზმი პირველ რიგში ასოცირდება თავისუფლებასთან, სადაც ყველა ადამიანს აქვს თავისუფლად სიტყვის გამოთქმის უფლება. რავი, ჩემი აზრით ლიბერალიზმი არის უფრო მეტი ტოლერანტობა და უფრო მეტი სიკეთის გაკეთება. აი ლიბერალიზმი არის გამოხატვის თავისუფლება, აი მე როგორც მინდა ისე ვიცხოვრებ, არავინ არ უნდა ჩაერიოს ჩემ ცხოვრებაში, უნდა ვიყო შეუზღუდავი, უნდა შემეძლოს ყველა იმ შესაძლებლობის განხორციელება, რაც მაქვს დღესდღეობით და არ უნდა მეშინოდეს არაფრის. ანუ ლიბერალიზმი არის გახსნილი და ასე ვთქვათ, ისეთი ხედვა, რომელიც არ არის ჩარჩოებში მოქცეული რა. ხედვა შეიძლება იყოს აი მოვლენებისადმი, პროცესებისადმი, საერთოდ ყველაფრისადმი რა. ანუ დოგმებისგან გათავისუფლებად შეიძლება ეწოდეს ლიბერალიზმს რა, ჩემი აზრით. ლიბერალიზმი არის დადებითი მცნება, რომელიც იმას ნიშნავს, რომ ადამიანი არის კარგ განწყობილებით ამ ქვეყნისა. შენთვის პირადად რა არის ლიბერალიზმი? ჩემთვის პირადად თავისუფლება ადამიანის ნების და სურვილის, რა ვიცი. ვიყოთ შემწყნარებლები, ვიყოთ დემოკრატიულები, პატივი ვცეთ სხვის ფასეულობებს, გავუფრთხილდეთ ჩვენსას და ცოტათი პაციფისტებიც ვიყოთ. სხვადასხვა სიტუაციაში ლიბერალური არის ადამიანი, რომელსაც არა აქვს განსაკუთრებული მკაცრი კატეგორიული მოთხოვნები. ჩემის აზრით ეს არის. ლიბერალური ბევრად უფრო რბილი, დემოკრატიული, ბევრად უფრო ორიენტირებული თითოეული ადამიანის ყოველ შემთხვევაში, ასე ვთქვათ, უმრავლესობის ინტერესების გათვალისწინებაზე მაინც. მე დარწმუნებული ვარ, რომ ფართო მასშტაბებით რაღაცების შეცვლას აზრი არა აქვს მაგაზე ფიქრს, იმიტომ რომ ვერ შევცვლით იქ მენტალობის შეცვლას, რაღაცა ძალიან რთული პროცესი არის და ძნელად მისაღწევი და ამიტომ მე ჩემი კომფორტის ზონა მოვიწყე და სადაც მე ვცხოვრობ, როგორ გარემოშიც მე ვცხოვრობ და როგორც მე მინდა რომ ვიცხოვრო, ის არის ჩემი ლიბერალიზმი.